ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტო საქართველოს პროექტის მოქალაქეთა ინიციატივა ანგარიშვალდებული თვითმმართველობისთვის შემაჯამებელი შეხვედრა გამართა, რომელიც ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. ექვსთვიანი პროექტის მიზანი იმერეთის მხარის, ბაღდათისა და ზესტაფონის მუნიციპალიტეტებში მიმდინარე პრობლემური საკითხების გამოვლენა და თვითმმართველობის სამუშაო პროცესში მოსახლეობის ჩართულობა იყო. შეხვედრას სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. ერთიანობაში ძალიან წარმატებით განხორციელდა თანამშრომლობა თვითმმართველობებთან, რიგი საჭიროებები, რომელიც სწორედ მოსახლეობის მხრიდან იქნა დასახელებული ნაწილი გაისახა 2019 წლის სადგომრივ თვითმმართველობის ბიუჯეტში, თუმცა რა თქმა უნდა რჩება საკითხების კონკრეტული ჩამონათვალი, რომელსაც ვთქვათ 2019 წლის ბიუჯეტში კონკრეტული თანხების ასე ვთქვათ ასახვა ვერ მოხერხდა, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ესე ვთქვათ მონიტორინგს, კოორდინაციას ამ მიმართულებით ისევ საბჭოებთან თანამშრომლობით საინციატო ჯგუფებთან მუშაობით და იმეც ვიტოვებ, რომ ეს თანამშრომლობა, რომელიც სწორედ ამ პროექტის ფარგლებში კიდევ უფრო მეტად გამყარდა, გაგრძელდება და კონკრეტული შედეგები იქნება მიღწეული. აღნიშნული ღონისძიება ტარდება ჩვენი ერთობლივი პროექტის ფარგლებში, რომელიც არის ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება ეფექტიანი მართველობისათვის. პროექტი ხორციელდება World Vision საქართველოსთან ერთად და სოციალურ მუშაკთა ასოციაციასთან კონსორციუმში. აღნიშნული პროექტით ხელი შეეწყო საზოგადოების ჩართვას, გადაწყვეტილების და ბიუჯეტირების პროცესში და საჭიროებაზე მორგებული მონაწილეობითი პოლიტიკის შემუშავებას ადგილობრივ დონეზე. World Vision-ის ასამბლეა საკმაოდ აქტიურად მუშაობს მოქალაქეთა ჩართულობის კუთხით, როგორც სახელმწიფო ინიციატივებში, პროგრამებში, ასევე დიდ როლს თამაშობს იმაში, რომ ნებისმიერი სოციალური პოლიტიკა, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში, იყოს თანამონაწილეობრივი გზით და მაქსიმალური ჩართულობით, მოქალაქეების მაქსიმალური ჩართულობით. სწორედ ეს პროექტი თავისთავში მოისაზრებდა ამ კომპონენტს და მოხარული ვართ, რომ პერსპექტივაში ასევე განსაზღვრული არის თვითმმართველობების მხრიდან მოქალაქეთა აქტიური მონაწილეობა სხვადასხვა პროცესებში, მათ შორის რაც შეეხება სერვისების პროგრამების შემუშავებას, ასევე ბიუჯეტირებას. ამ პროექტის ფარგლებში იქნება მშენებელთა საბჭოები, გაძლიერდებიან ისინი, ინიცირებები, პროექტების წერა შეიძლება განავითარონ და ველოდებით უფრო მეტ თემიდან წამოსულ ინიციატივებს, ველოდებით უფრო მეტ საჭიროებებზე მორგებულ პროგრამებს, რომელიც უკვე გრძელვადიან იქნება და არ იქნება ერთჯერადი ფინანსურ დახმარებებზე გათვლილი.